დღეს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ჯუზეპე ვერდის უკდავი ოპერა რიგოლეტო ბრუნდება, როგორია მსოფლიო კულტურის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული საოპერო ნაწარმოების საპრემიერო სამზადისი. ამას უკვე ჩვენი მომდევნო სიუჟეტიდან შევიტყვით. პირველად 170 წლის წინ, 1853 წელს, მსოფლიო პრემიერიდან 2 წლის შემდეგ დაიდგა. ჯუზეპე ვერდის უკდავი ოპერა თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში დღეს ბრუნდება. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მიხარია და ალბათ რადგანაც პირველად მიწევს ამ არაჩვეულებრივ სპექტაკლში მონაწილეობის მიღება, ეს ყოველთვის იქნება ჩემთვის დაუვიწყარი. თვითონ როლს რაც შეეხება, არ არის დიდი რაოდენობრივად, მაგრამ არ არის მარტივი. შესაბამისად, აი როდესაც პირველად დიდ სცენაზე დგები, თან ხარ ასეთ სასიამოვნო გარემოში, ასეთ მართლაც ფენომენალურ კოლეგებთან ერთად, ასეთ ადმინისტრაციასთან, ასეთ სამხატვრო ხელმძღვანელთან, ასეთ დირიჟორთან, ორკესტრთან, აი ეს უსაფრთხოების შეგრძნება მატულობს და შესაბამისად რჩება მხოლოდ სიამოვნების ნაწილი. ამიტომ აი ჩემი განწყობა არის მხოლოდ სადღესასწაულო. ასაკურველი ამას თანახლავს ღელვაც, პასუხისგებლობაც, ასე შემდეგ ყველაფერი, მაგრამ აი უფრო მეტად აჟიტირებული ვარ იმით, რომ ვარ ძალიან გახარებული და ბედნიერი, რომ პირველად ჩემი ესე ვთქვათ დებიუტი შედგება დღეს ამ მართაც ისტორიულ დარბაზში. ყოველთვის სავსე იყო მაყურებლით რიგოლეტოს დროს დარბაზი. იმიტომ რომ ეს ოპერა ძალიან გულთან ახლოს მოდის ყველა ქართველისთვის, ალბათ ყველა მთელი მსოფლიოს მაყურებლისთვის. ხვალიდან სპექტაკლში მღერის ნატალია ქუთათელაძე, მეგონი მისი გამოსვლა პირველია ამ ოპერის სცენაზე, თუ არ ვცდები, და ნუ ჩემი კოლეგები, მე ვასრულებ რიგოლეტოს როლს. ამ პარტიისთვის მზადება ყოველთვის განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ყველა ბარიტონისთვის სათაყვანებელი საოცნებო და ესეთია ურთულესი როლია რიგოლეტოს როლი. და რა ვიცი, ვეცდებით ჩვენ დასი, რომ კარგად გავართვათ თავი ამ სპექტაკლს. პირველად რიგოლეტოს ეკრანიზაცია 1956 წელს განხორციელდა. ფილმის რეჟისორი გახლდათ კარმინე გალონე. რიგოლეტოს როლს კი დიდი ტიტო გობი ასრულებდა. ფილმი ოპერა კი 1983 წელს ჟან პიერ პონელმა გადაიღო, რომელშიც მონაწილეობდნენ ლუჩიანო პავაროტი, იგვარ ვიქსელი და ედიტა გრუბეროვა. მუშაობის პროცესი ამ ჩვენს არაჩვეულებრივ რიგოლეტოზე ძალიან დატვირთული იყო, ძალიან საინტერესო და ემოციებით სავსე. ყველამ ჩვენ ჩვენი რაღაცა პატარა წვლილი ჩავდეთ როგორც არტისტებმა. რაც შეეხება ჩემს პარტიას, ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პარტია თავისი მუსიკით, თავისი ემოციური დატვირთვით. პრემიერა საუკეთესო გამოვა და მაყურებელს ძალიან დიდი სიამოვნება ელოდება. შეიძლება სოლისტების და გაი სანახაობა ელოდება ჩვენს სცენას, ქართულ სცენას. უამრავ სცენაზე მიღერია სოფლიოში და რიგოლეტოს სხვანაირი დასწრება. თვითონ ვერდისაც თავის ოპერებში გამორჩეულად უყვარდა ეს პარტია. ბევრჯერ არის საქართველოში დადგმული და ძალიან დიდი წარმატება და ყოველთვის დიდი სიყვარულით უსმენდა ჩვენი მსმენელი და მათთვის ერთ-ერთი საყვარელი ოპერა იყო. ასევე ვერდისთვის ძალიან საყვარელი ოპერა იყო, არა ერთ-ერთი, არა ყველაზე, ნათკომიცაკეს და ჩვენ მთელი დასი ვცდილობთ, რომ ცოტათი ჩვენი ემოციები ბოლომდე ჩავდოთ, რომ ცოტათი მაინც მიუახლოვდეთ იმ ემოციას, რაც ჰქონდა ვერდის, რა დამოკიდებულებაც ჰქონდა ვერდის. იქ აქ არის მართლა მამის და შვილის სიყვარული, რა თქმა უნდა, შეყვარებულების სიყვარული და
სუ აი სინაზე ეს გამჭვირვალობა ემოციის უნდა გამოჩდეს და ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ შენი ერთის მომხრლების ანსამბლი ხავს და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მივახციოთ იმ დილიას რომ და იმ ტრაგის რომელიც აქვს ამაპერას. ვერდის რიგოლეტოს პრემიერა, რომელიც საქართველოს სახალხო არტისტის რევაზ კაკაბაძის ხსოვნას ეძღვნება, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში 12, 17, 18 და 19 თებერვალს გამართება.